კვლავ ბურუსით მოცული რჩება ტრაგიკული ისტორია, რომელიც 23 სექტემბერს ამ შენობის სახურავზე განვითარდა. დაზუსტებით ვერავინ ამბობს, რამდენი ადამიანი იმყოფებოდა იმ საღამოს კალაუბნის ქუჩაზე 36 კორპუსის თავზე და ვინფლობს უტყუარ ინფორმაციას იმის თაობაზე, გადმოვარდა, გადმოაგდეს თუ გადმოხტა 16 წლის მოზარდი. Ბავშვის კივილი გავიგონე მე და იმიტომ გავედი, იმიტომ პატიესდიდან გამოდიოდა დედა და შვილი და იმათ დაეცა კინოღამზე. ტრაგიკული შემთხვევიდან მალევე პოლიციამ ძარცვის ბრალდებით იმავე უბანში მცხოვრები 6 პირი, მათ შორის 2 არასრულწლოვანი დააკავა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ცნობით, დანაშაულში ეჭმიტანილებიდან 3 კრიმინალური წარსული აქვს. თავდაპირველად მოთხოვეს დაზარალებულს მობილური ტელეფონის გადაცემა დალომბარდების მიზნით, უარის მიღების შემდგომ კი ძალადობით დაეუფლნენ მის კუთვნილ მობილურ ტელეფონს. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში ნათქვამია, რომ ძარცვაში ეჭმიტანილებმა მოზარდს მეგობრების თანდასწრებით სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს და დაამცირეს, რის შემდეგაც ბიჭმა თავი მოიკლა. Tumsa prokuraturis mer zaqenebuli bralis formulirebashi titqvelobamde miqvanis fakti ratom gats ar figurirebs. 115 muxsars gulisqos titqvelobamde miqvanas mat prokuratura aredaveba da sagamodzebo organos mier povebuli moqvebis chvenebebitats natlad chans da advilat chegvizlia davinakhot rom titqvelobamde miqvanastan saertot chemkhvloba am adamianebs ara akt. Garda amisa მათთვის ეს თავიდანვე იყო სავარაუდოდ ცნობილი, თუმცა 115 მუხლს იყენებდნენ ან თვითკვლელობამდე მიყვანის საკითხს იყენებდნენ იმისათვის, რომ დაემძიმებინათ ჩემი დაცქვეშ ყოფის სამართლებრივი მდგომარეობა და ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეექმნათ ბევრად უფრო მძიმე სურათი იმისათვის, რომ უფრო ადვილად მიიღოთ სასამართლოდან დაკავების განჩინება მით უმეტეს არასრულწლოვნების მიმართ. გამოძიების ვერსიით უბნის ბიჭების მიერ 108 სკოლის მე-11 კლასელის დაჩაგვრისა და მისთვის ტელეფონის წართმევის ფაქტი შუადღისას დაახლოებით პირველ საათზე მოხდა. ტრაგედია კი 7-8 საათის შემდეგ დატრიალდა. ამიტომ დაკავებულების ადვოკატებს ამ ორ ფაქტ შორის პირდაპირი კავშირის აღმოჩენა უჭირთ. ტელეფონის ინციდენტი, რომელსაც გრალდების ხარე გვედავება, ეს ყოველივე თავდება, იწყება პირველ საათზე და თავდება პირველ საათზე დილის. შუადღის საათებში. აქედან გამომდინარე თვითმკვლელობამდე მიყვანა არ სადარიკვეთება ჩემ დაცვის ქვეშ ყოფ ადამიანთან. მეგობრები არიან ამ ადამიანის გამოკითხულები, სადაც ისინი ამბობენ, რომ მას არც უსაუბრია, რომ ის იყო სულიერად აღელვებული და მას შეიძლება ეს გამოეწვია ეს ყოველივე. მისი მეგობრებიც დაკვირვებულები არიან, ვისაც ჰქონდა მასთან უშუალოდ კონტაქტი. დაღუპულ გიორგი ყუშიტაშვილს ყველა ნაცნობი დადებითად ახასიათებს. ამბობენ, რომ კარგად სწავლის გარდა ბიჭს სპორტიც იტაცებდა. Იყო ძალიან ზრდილობიანი, უკონფლიქტო, მხიარული ადამიანი და მას თვითმკვლელობისთვის მოტივი არ გააჩნდა. ძალიან წუხს მთელი უბანი, რა ვიცი, ის საშინელებო და ტრიალდა მართლა. ნეტა მე ვიყო მკვდარი და ის ბავშვი ცოცხალი. აი რატომ უნდა მოიკლას ბავშვმა თავი? დავშდებიოდა სპორტზე ხა. არ იყო იმ ტიპის ბავშვი, რომელიც ვინმე სამიზე თავს დაუხედა, მაგრამ არ იყო კონფლიქტური და ნერვიული და გადარეული კი არ იყო, უბრალოდ ბიჭია და არ დათხოვდა რა არაფერს. სავარაუდოდ ალბათ იმ ტელეფონის გამო მოხდა რაღაც. ტელეფონის წართმევა და უფროსი ბიჭების მხრიდან ბულინგი დაედო თუ არა საფუძვლად გიორგის სულიერ განცდებს და საბოლოო ჯამში მის გარდაცვალებას გამოძიებამ უნდა დაადგინოს. გრძელდება გამოძიება და გამოძიების სტაბზე მოპოვებული მტკიცებულებიდან გამომდინარე, რაც დადგინდება მოყვება შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება. გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა ამ დრომდე არ არსებობს ეჭმიტანელი და მით უმეტეს დაკავებული იმ სისხლის სამართლის საქმეზე, რომელიც იმერეთის პროკურატურამ კიდევ ერთი არასრულწლოვანის თვითმკვლელობამდე მიყვანის ფაქტზე აღძრა. შემთხვევა გასულ კვირას თერჯოლის რაიონის სოფელ ჭოგნარში მოხდა. ჩატში, სადაც მხოლოდ თანაკლასელები იყვნენ გაწევრიანებულები, 14 წლის ლუკა მეგობრებს ამ ეტაპზე დაუდგენელი საქციელის გამო ბოდიშის მოხდა მოსთხოვა. უარის შემთხვევაში კი თავის მოკვლა დაემუქრა. უნამუსო ვიყო, თუ ბოდიშებს არ მოიხდით სულ ყველა, გამკეთებელი თუ არ ვიყო. ჯერ ერთი ბოდიში რატომ უნდა მოგიხადოს აქ ვინმემ და მეორე, რომ არ მოგიხადოთ, მიდი ერთი გააკეთე თუ მაგარი ხარ. ფატალური განზრახვის დასტურად ლუკამ თანაკლასელებს ფოტო მტკიცებულებაც გაუგზავნა, თუმცა ბავშვებმა მისი საქციელი არასერიოზულად აღიქვეს და დაცინვა გააგრძელეს. მაგ ხელა მარტო ერთი ყური გაქვს. სახლში შეიტანენ და ლუსტრაზე ჩამოეკიდენ. ლუკა, თქვი ამ ცხოვრების თქო და კაიბლის ხე გაქვს, თუ აწვდები მოუჭირე, რო არ ჩამოწყდეს, ან ადი ხეზე და გადმოხტი.
Ამის შემდეგ ლუკამ თანაკლასელებს უკანასკნელი მესიჯი მიწერა და საკუთარი განზრახვა სისრულეში მოიყვანა. დაიცა თოკი შევიკარი, ვეღარ ვიხსნი. თავდაპირველად არსებობდა ეჭვი, რომ ბიჭიავად ახსენებელ ინტერნეტ თამაშს შეეწირა. Თუმცა ამ მიმოწერის აღმოჩენის შემდეგ გაჩნდა საფუძვლიანი ვარაუდი, რომ ბიჭი თანაკლასელების ბულინგის მსხვერპლია. Ამ მოსაზრებას კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან სკოლაში. Არც ბულინგი ყოფილა, არაფერი არ ყოფილა. ეს ბავშვი ისეთი იყო, თავმოყარე, კულტურული, ჩამოყალიბებული ოჯახის ისეთი, ვერავინ ვერ დააბულინგებდა. Და ამაზე მასშტაბები მუშაობდნენ იქ და ეს პრევენციული ღონისებები გატარებული იყო. ეს იყო ხუმრობა ბავშვში. ასეთი შეფასების შემდეგ ბუნებრივია, რომ სკოლა საკუთარ პასუხისმგებლობას საერთოდ ვერ გრძნობს. მეტიც პედაგოგები თავს იმით იმართლებენ, რომ ბავშვები მიმოწერას დახურულ ჩატში აწარმოებდნენ, რასთან წუდომა და გაკონტროლების საშუალება მათ არ ჰქონდათ. ლუკას ჩაგვრის ფაქტი კი არასდროს შეუმჩნევიათ. რა პასუხისმგებლობას უნდა ვხედავდე? რატომ მაგა ვისი პასუხისმგებლობა არის აქ? ვისას ამბობთ თქვენ? ვის პასუხისმგებლობას ლაპარაკობთ? საერთოდ პედაგოგების. აი რატომ თქვა გეკითხებით? ბავშვს როდესმე ქონია ჩივილი, რომ ვინმე აწუხებს, ვინმე აბულინგებს, აი როგორ თქვენ ეძახით აბულინგება, რაც არის, ხომ იცით? ერთის იყო, ვინმე ჩაგრავს. ლუკას ვინდა ჩაგრავდა? გამორიცხულია. საბედისწერო შემთხვევის შემდეგ სკოლას რომ უჭირს პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღება, არც პირველია და სამწუხაროდ არც უკანასკნელი იქნება. რას აკეთებს სკოლა, როდესაც ჩვენ ვიწყებთ მათთან საუბარს სკოლაში არსებულ შემთხვევებზე, ხო? პირველ რიგში ინტერესდება, სად მოხდა შემთხვევა, სკოლის გარეთ, სოციალურ ქსელში და ამბობს, რომ მე რაშუაში ვარ. და ეს არის ყველაზე საშინელი მითი, რომელიც უნდა დავანგრიოთ, იმიტომ რომ ზუსტად აი სივრცეში იწყება ეს ურთიერთობა, რომელიც მერე რაღაცნაირად გადის. იქ უნდა მოვლა, იმ სკოლის სივრცეში უნდა დარეგულირება ამ ბავშვებს შორის ურთიერთობას. ფსიქოლოგებს ანტიბულინგური ქცევის ალგორითმი დიდი ხანია გამოთვლილი აქვთ. თუმცა არც განათლების სამინისტრო და სამწუხაროდ არც საზოგადოება ამ ალგორითმის სკოლაში დასანერგად თიც-თიცზე არადებს. შესაბამისად, სახალხო დამცველის უკანასკნელი ანგარიშის იმ ქვეთავში, სადაც ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში ძალადობის პრობლემებზეა საუბარი, შავი თეთრზე წერია. შესწავლილი შემთხვევების სტატისტიკა მიუთითებს, რომ სკოლებში მაღალია ბავშვთა მიმართ ძალადობის მაჩვენებელი. მეტიც, აღნიშნული მაჩვენებელი საკმარისად არასახავს რეალურ სურათს, რადგან შესაძლო ძალადობის ფაქტების დროული გამოვლინება და მათზე რეაგირება აშკარად რთულია. 2018 წელს სახელმწიფოს კვლავ არ ჰქონდა ძალადობის, კერძოდ ბულინგის დაძლევის ერთიანი პოლიტიკა და სამოქმედო სტრატეგია. ამიტომ საგანმანათლებლო დაწესებულებების მხრიდან ძალადობის შემთხვევებზე რეაგირება არაერთგვაროვან ხასიათს ატარებს და არ იძლევა შემთხვევათა სიღრმისეული შესწავლის, ამასთან ბავშვის მიერ აზრის გამოხატვის შესაძლებლობას. მე პირადად და ჩემი თანამშრომლები ხშირად ყოფილვართ ბულინგის და ძალადობის პრობლემიდან გამომდინარე სკოლაში, სადაც კონკრეტულ ბავშვს ეხმარებოდით სამართლებრივად და მე თამამად ჩემისგან გითხრათ, რომ აი ესეთი ქაოსი და ესეთი ბავშვზე არაორიენტირებული პროცედურები და მიდგომა მე არსად არ მინახავს, მათ შორის ყველაზე ცუდ სასამართლოშიც კი. იქ იქმნება პრობლემის დასახელებისთანავე მტრული გარემო ბავშვის მიმართ. იქ რაღაცნაირად იკრებიან ხოლმე ერთ ხარეს ადმინისტრაციის და პედკოლექტივი, რომლის თითქოს თავარი მიზანია, რომ მიჩქმალდეს ეს პრობლემა, თითქოს მეორადი მიზანია, თუ მშობელი ხმამაღალია ამ პროცესში, მეორადი მიზანია, რომ ყველაფერი გადაბრალდეს ბავშვს და მშობელს და საბოლოო ჯამში ბავშვი ეძებს ძალიან ცუდ გამოსავალს. ასე მოხდა ნანიკო თევზაძის შვილის შემთხვევაშიც. 8 წლის გოგონას დასაჩაგრად თანაკლასელებს რაიმე სერიოზული მიზეზის მოფიქრება არ დასჭირვებიათ. ისიც საკმარისი აღმოჩნდა, რომ გოგონა ჩვეულებრივზე მეტად კომუნიკაბელური და დედის საქმიანობიდან გამომდინარე სხვებზე მეტად ინფორმირებული იყო. სკოლის დირექტორის კაბინეტში ჩატარებულ კრებაზე უფროსებმა ბავშვს განკითხვის დღე მოუწყეს. ყველა მშობელი სათითაოდ ადანაშაულებდა ჩემს შვილს, რომ ეს ბავშვი არის გარყვნილი, ეს ბავშვი ლაპარაკობს ისეთ რაღაცებს, რაზეც არ ლაპარაკობენ ჩვეულებრივ და არ შეიძლება ამაზე ლაპარაკი. ეს ბავშვი ყველას უშლის ხელს თავისი ცოდნით. ამ ამბიდან ერთი წლის შემდეგ ნანიკო სულ სხვა მიზეზის გამო შვილის სხვა სკოლაში გადაყვანა მოუწია.
თუმცა კითხვაზე დატოვებდა თუ არა გოგონას. ერთ წელზე მეთხანს ასეთ მტრულ გარემოში დედა კუ პასუხობს. Ალბათ დავტოვებდი ერთი პატარა მიზეზის გამო. ყოველთვის ვამბობ რომ თუ არ იბრძოლებ, თუ არ გადალახავ რაღაც დაბრკოლებას, ეს პრობლემები ყოველთვის იქნება. ერთადერთი გამოსავალი ამაზე ხმამაღლა ლაპარაკია, რასაც თვალს არიდებენ მშობლები და ბავშვებს თითქოს და იცავენ და რეალურად ბავშვი თუ არ შეეწინააღმდეგო ვერ გაძლიერდება ვერასოდეს, ვერ ისწავლის თავისი უფლების დაცვას, მე ასე მიმაჩნია. შეიძლება თუ არა ზოგად საგანმანათლებლო სასწავლო დაწესებულებებში ჩაგვრის სავალალო სტატისტიკის შეცვლა. ამ კითხვაზე ფსიქოლოგებს სალსახა პასუხი აქვთ. ამას სჭირდება ადამიანების ცნობიერების შეცვლა, მამის მაგალითად, ხო? ცნობიერების, დედის ცნობიერების შეცვლა, მასწავლებლის, რომ ბავშვი, რომელიც რეაგირებს საკუთარ ჩაგვრაზე ან სხვა ადამიანის ჩაგვრაზე, აღიქვა როგორც რესურსული ყოჩაღი ბავშვი, რომელსაც შეუძლია საკუთარი უფლებების და სხვა ადამიანის უფლებებზე რეაქცია ჰქონდეს, სენსიტიური იყოს და არა როგორც ჩამშვები, რასაც აკეთებს ხშირად ჩვენი საზოგადოება. ბოლო ორ კვირაში ორი მოზარდის უცაბე და შეწყვეტილი სიცოცხლე საზოგადოების გამოსაფხიზლებლად წესით საკმარისი უნდა იყოს. ვიდრე ამ ბავშვების სიკვდილი მხოლოდ მათი ოჯახების ტრაგედიად რჩება, არსებული ვითარების გამოსწორება მხოლოდ შორეული პერსპექტივაა.